ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ ადამიანურ ნებელობას ძალიან ხშირად. თუ როგორი აქტიურია ის და როგორი მომთხოვნია ის. და ეს ნებელობა ადამიანური ვლინდება ერთგვარად დაცემულობიდან გამომდინარე ჩვენი ბუნება, რომ ღმერთს დაცირებული ამ ზაკრობაშიც ის ინიღბება. მას ესე მიმიკრით ცხოვრობს, არავლენს ის საკუთარ თავს. ამიტომ ას არის ადამიანთა უდიდეს უმრავლესობას, მით უმეტეს სულიერი ცხოვრების გამოცდილება ვისაც არ აქვს, თავისთავი სულ კარგი გონია. ეს არ არის პრინციპში ჩვენი ერთ-ერთი პრობლემა. ნუ ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს არ თქვათ, ამის ლეგალიზება არ მოვახდინოთ, მაგრამ ადამიანი ესია სამწუხაროდ, მას ადამიანს თავისთავი კარგი გონია, კარგი ყველაფრით, მათ შორის გარეგნობითაც, რაც არ უნდა ისე რა იყოს ამ კუთხით. ესეთია ადამიანი. ადამიანი, რასაც აიკრავს, ტანსაცმელი იქნება თუ ფეხსაცმელი, ესეც კი მოსწონს, ესეც კი განსაკუთრებული გონია. ადამიანი ისეთ ვიგბუნურია, რომ მანქანაში რო იყიდის, თავის მანქანა ყველაზე კარგი გონია. და ასე შემდეგ. საკუთარი სიმართლე ხო გონია და გონია ყველაზე კარგი და მნიშვნელოვანი. ადამიანს გონია საკუთარი თავი კარგი. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომ დაცემული ბუნებას არ ძალუც ღმერთთან ყოფობა, მას მაინც ასე არ გონია საკუთარ თავზე. ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა. და რასაც ეს დაცემული ბუნება გთავაზობს სიამოვნების თვალსაზრისით, ეს შენ მერე გონია ბედნიერების წყარო. და ჩვენ ვამბობთ, წეღანაც ვთქვით, უფლის სიტყვები, სადაც შენთვის ძვირფასი განძია, შენი გული ციქარი. და სად არის ჩვენთვის ძვირფასი განძი? ეს არის ერთგვარი შესამოწმებელი საკუთარი თავისა. დააკვირდით საკუთარ თავს, რა უხარია და რითი ბედნიერობს იგი. ძალიან ხშირ შემთხვევაში. და რამდენად არის ეს ბედნიერების საგანი, ის რითაც ჩვენ სუბიექტი გნებავთ, რითაც ჩვენ ბედნიერობთ, იმიტომ რომ ცოცხალია და სუბიექტი, იმიტომ რამდენად არის იგი ყოველთვის იესო ქრისტე. იმიტომ რომ როცა არ არის ბედნიერების სუბიექტი თუ ობიექტი იესო ქრისტე, ნიშნავს რომ როცა ის არ არის, მაშინ მე ქრისტესკენ არ ვისწრაფი. იმ მომენტში ჩემი გარდაცვალება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. იმიტომ რომ იმ მომენტში ჩემი გარდაცვალება ნიშნავს რომ მე ღმერთს დავკარგავ, მე ღმერთი არ მინდა. თეორიულად ბევრი რამე ვიცით, მაგრამ აი პრაქტიკაში რომ აი დიდრის პრობლემა ჩვენი პრობლემად არ გადაიქცეს, იგი არის და სუესი არ დარჩეს, არის ის რომ გავაცნობიეროთ ერთხელ და სამუდამოდ რომ ჩვენ ქრისტესნი ვართ. პავლე მოციქულს აქვს ეს ცოტა ისეთი უცნაური სიტყვები, რომელიც ადამიანს შეიძლება აშფოთებდეს, რომ მოგმართავს ჩვენ, რომ ქრისტიანებს, რომ ჩვენი სული და ხორცი ჩვენ არ გვეკუთვნის, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ფასია გადახდილი ჩვენში. ქრისტეს ჯვარცმა, ქრისტეს სისხლი. თითქოს ეს იურიდიული ტერმინი, ეს იურიდიული განმარტება შემოაქვს ჩვენი ქრისტესადმი ერთგულების ან კუთვნილებისადმი, ან ვალდებულებებისადმი, რომ ვალდებულნი ვართ ქრისტეს წინაშე. ეს იურიდიული გაგება შემოაქვს არა იმიტომ, რომ ეს არსია ქრისტიანობის, არამედ იმიტომ, რომ ზოგ შემთხვევაში, მით უმეტეს იმ პერიოდის ადამიანთათვის, თქვათ იგივე რომაელებისათვის, ეს უფრო გასაგები იყო. მაგრამ გარკვეულწილად ჩვენთვისაც არ იქნება ცუდი ამ კუთხით დანახვა ყველაფრისა, რომ ჩვენ არ გვეკუთვნის საკუთარი თავი. ამის გავსი რაღაცა, მაგალითად, აი დედას, რომელსაც მომავალ დედას, რომელსაც ბავშვი უნდა გააჩინოს, მას არ ეკუთვნის საკუთარი თავი. იგი მთელი არსებით ზრუნავს იმ ნაყოფზე, რომელიც მის წიაღშია. ხო, გარკვეულწილად ხომ არსებობს ამგვარი პასუხისგებლობა. ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ეს ადამიანი, რომელსაც ბავშვი უნდა გააჩინოს, ან მონა, ან თავისუფლება არ აქვს, უბრალოდ ვალდებულების ხარისხი რაღაც მიმართულებით ძალიან გაზრდილი აქვს. აი ამგვარი ვალდებულება გვაქვს ჩვენ განკაცებული ღმერთის წინაშე, რომელიც ჩვენთვის მოკვდა. და ამიტომაც ამბობს უფალო, შენი ხორცი და სული, კაცო, შენ არ გეკუთვნის, ის ქრისტემ გამოგისყი და მისი ხარ შენ. მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ სასიკეთოთ არის. ჩვენ სასიკეთოთაა, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ბედნიერებაა.
იმიტომ რომ კიდე ხშირად ვიმეორებ ხოლმე წმინდა ნიკოლოზ კავასილას სიტყვებს, რომ ადამიანი ისია აწყობილი, როგორც აი წარმოედგინოთ ადამიანი როგორც რაღაც შექმნილი მოწყობილობა, რომელსაც გარკვეული სისტემები გააჩნია შიგა და ეს ისია ეს ყველაფერი აწყობილი და მოწყობილი, რომ გათვლილია იმაზე, ღირებულებითი, აი როგორც თვალი გათვლილია იმაზე, რომ სინათლე აღიქواس, გათვლილია ღირებულებითი შეგზნებები, ღირებულებები, ღირებულებითი სწრაფვანი ადამიანის ისია გათვლილი, რომ მან ქრისტე შეიმეცნოს. ასე ვართ მოწყობილნი ჩვენ, ასე.